თეორიებს წარმოგიდგენთ ჩვენ გაცემის შემდგომ სტუმარს, შემოგვიერთდა სიმონ ხეჭიკაშვილის სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკის დამწვრობის ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი გოგა ქაშიბაძე. დილამშობისა ბატონო გოგა, დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მადლობა თქვენო. გვიხარია ყოველთვის თქვენი სტუმრობა და გვიხარია ისიც რომ ხვალ 23 ივნის, 25 ივნისის ჩათვლით გაიხსნება გამოფენა ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში სახელწოდებით მე და мама მუშაობთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ გარდა როგორც ექიმისა, ამ კუთხითაც გიცნობთ ძალიან ბევრი ადამიანი, იმიტომ რომ თქვენ კი ამბობთ, რომ ეს არის თქვენი ჰობი, მაგრამ არ მხოლოდ ხატრობით ხართ დაინტერესებული, არამედ ხელოვნების სხვა მიმართულებებიც გიტაცებთ, ამაზე ოდნავ მოგვიანებით. პირველ რიგში საინტერესოა, მე როგორც ვიცი, ეს არ არის თქვენი პირველი პერსონალური გამოფენა, თუმცა მამასთან ერთად ეს არის პირველი გამოფენა. რა იქნება წარმოდგენილი გამოფენაზე და რამდენად მნიშვნელოვანია თქვენთვის, რომ აი პირველად გამოიფინებით ერთად მამაშვილი და ერთად მუშაობთ? ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის და მთელი ოჯახისათვის, იმიტომ რომ გამოფენას ქვია მე და მამა მუშაობთ. აქ თითქმის მთელი ცხოვრება გარკვეული ერთმანეთთან შეჯიბრი გვაქვს მე და მამას კიდე აგი არის, მაგრამ არა მარტო მხატვრობაში, ნებისმიერ სფეროში ჩვენი აზრები ერთმანეთს არასოდეს არ ემთხვევა. და ალბათ ეს ჩვენი უთეთ ბრძოლა გამოტანილი იქნება ამ საგამოფენო სივრცეშიც. ოდნავ განსხვავებული სტილია, რა თქმა უნდა, თვითონ ხელწერაც, ფერების, ხო, ერთმანეთს განსხვავებული კიდევაც და სულ ერთმანეთის შესწორებაში მართლა ბუნებრივი ერთმანეთს არანაირად არ უჯერებთ. ძირითადად იქნება გრაფიკა და ზეთში შესრულებული ნამუშევრები, წარმოდგენილი იქნება 50-მდე ნამუშევარი. როგორ დაიწყეთ ხატვა, საინტერესოა. მე როგორც მაქვს ინფორმაცია, мамам თქვენს მერე დაიწყო და თქვენი საღებავებით და ეს ისტორია რომ მოგვიყვეთ. ჩვენს მერე დაიწყო ხატვა, მე ვხატავ ბავშვობიდან, мамам დაიწყო ხატვა ერთ დღეში. 54 წლის ასაკში. რაჭაში მივიდოდი მთელი ოჯახი და მანქანით ბოლომდე სახლამდე გადავედით, იმიტომ რომ რაღაც ძალახიანი იყო გზა, ამ ბარგს რო ვალაგებდით, გადმოიხარეთ ჩემი ზეთის საღებავები და ფუნჯები. მაუეთი კითხავდა ეს რა არის, აღებაობი და გუგა ხატავს. აი ესე ყველაფერი ბარგი ჩვენც დაგხვდა. წაიღო საღებავები, შევიდა სახლში, ზეწარი გადაჭიმა, ბარგს მე და ჩვენ მთელი ოჯახი ორ დღე ვეზიდებოდით და დაიწყო კავკასიონის ხატვა. აი ეს დღე იყო და ეს დღე იყო, რომ მას მერე ფუნჯი ხელიდან არ გაუშვია. მანამდე საერთოდ არ ხატავდა, ხო არიან ხოლმე თქვა ბავშვობაში თქვა ხატავან ხოლმე, მაგრამ საერთოდ არ დაუხატე არასოდეს. არ იყო თვითონ აღფრთოვანებული ამ აღმოჩენით რომ ხატავდა? გაკურებული ვიყავით ყველანი, იმიტომ რომ გვეგონა რაღაც ისეთი დროებითი მოვლენა, რომ თქვა დახატავს და გობეზდება და მაგრამ ჩემზე მეც ხატავს, ჩემზე უკეთესად ხატავს და ჩემზე მეტად არის გართული ამ საქმეში. ალბათ ის ასე ფიქრობს, რომ თქვენ უკეთესად ხატავს. ბატონ გუგა, აი მე ვთქვი, რომ არ გავს არაფერს, არავის თქვენ დაამატეთ ის, რომ მე და мамаს ნამუშევრები საკმაოდ განსხვავებულია ერთმანეთისგან, თუმცა რჩევებს ერთმანეთს იშვიათად აძლევთ, რამდენად ითვალისწინებთ ეს მეორე საკითხი, ხო, თქვით რომ არ ვითვალისწინებო. აი რა არის ის სამყარო და ჩემთვის, როგორც ვთქვათ, აი რიგითი მოყვარულისთვის ხატრობისა არის ძალიან საინტერესო, დამაფიქრებელი სამყარო, აი რაღაცა დიდხანს გაგაჩერებს, შენი ინტერპრეტაციით ხედავ რაღაცებს, შენქმნი რაღაცა ხედვას, გეხმარება ამ ხედვის განვითარებაში. თქვენთვის რა არის ეს? აი რა სამყაროა ეს, რომელსაც გუგა ქაშიბაძე გადმოსცემს, რა ემოცია ეს, რაც გადადის უკვე შემდეგ ტილოზე და იქცევა ნამუშევრად? ეს ჩემი ნახატებში არსებული სპირონებები იქნება თუ გარემო იქნება, ეს ჩემთვის არის ძალიან რეალური სამყარო, ეს კაცონები იქნება თუ ეს ფიგურები იქნება მართლა არსებული. ეს ძალიან მეხმარება ჩემ ძირითად საქმიანობაში, ჩემ ექიმობაში, როგორ გითხრათ, ეს არა მარტო ჰობი არ არის, ეს რაღაც გარკვეულწილად ცხოვრების წესი და არ ვქვით თუ რა. უცხოში მე ბედნიერი ვარ რომ ხატავ, იმიტომ რომ გამწვრთვის ამაზე უფრო ლამაზი და ესეთი საღი საშუალება ჩემთვის არ არსებობს, იმიტომ რომ თვითონ ეს პროცესი, თვითონ ამ ხატვის წინ მომზადების პროცესი, სუნები, ფერები, გარემო, ეს არის რაღაც, რა ვიცი, ძალიან ბედნიერი ვარ უცხოში ამ თუცა ფატობით ვარ დაკავებული. რა შეეხება გამოფენას, რომელიც ახლა გაიხსნება, რა იქნება იქ წარმოდგენილი, თქვა სრულად იქნება თქვენი ნამუშევრები თუ რაღაც მე და мама მუშაობთ ამ სახელწოდების ქვეშ ერთიანდება ნამუშევრები
და აი საინტერესოა თუ თქვა დარჩა რაღაც ნაწილი, რომელსაც ამ გამოფენაზე უბრალოდ არ გამოფენთ. ბუნებრივია, პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადოს საქართველოს ეროვნული პარლამენტის ბიბლიოთეკას ორგანიზებისათვის, ძალიან მხარდაჭერისათვის. აქ ჩვენი შემოქმედების გარკვეული ნაწილი იქნება წარმოდგენილი, ყოველ შემთხვევაში ბოლო პერიოდის ნამუშევრები, ყოველ შემთხვევაში ეს გვინდოდა ოჯახს გარეთ გაგვეტანა ეს ჩვენი ნამუშევრები და თქვა რანიშნით გაერთიანეთ. ზუსტად მაგნიშნით, მე და мама მუშაობთ. და ნუ თქვენ ამბობთ, რომ ანუ არ არის მაინდამაინ დიდი საერთო თქვენს ნამუშევრებში. ხო, ყოველში ერთი შეხედვით და განსხვავდება ნამუშევრები ერთმანეთს ნაბლად. თუმცა ალბათ მაინც არის რაღაც, რასაც უკვე ნახველი დამთვალიერებელი იყოს და აღნიშნავს. ბატონ გუგა, გარდა ხატრობისა, მე საუბრის დასაწყისში ვთქვი, რომ თქვენ ხელოვნების სხვა დარგითაც ხართ დაინტერესებული, ნუ ამასაც ხობს ეძახით. თქვენ შეგიძლიათ იმუშაოთ ხეზეც, მეტალზეც, ასევე ფოტო ვნახე და ამანებიც გამშეკითხვისკენ თოჯინები, სადაც იყოს ფოტო გადაღებული. თქვენი ნამუშევარია. უფრო ხშირად ანუ განწყობების მიხედვით, ალბათ. განწყობების მიხედვით, მაგრამ საფუძვლად დრო ცოტა დრო არის ცოტა, იმიტომ რომ პერიოდულად ხო თოჯინებსაც ვაკეთებ ხოლმე. ესეც თქვენი, ეს თვითსასწავლელი. კი, თვითსასწავლელი. ხო, შეიძლება მედიცინის არანაირი განათლება სამწუხაროდ არ აქვს მიღებული, იმიტომ რომ ეს ნებისმიერ თქვა განათლება ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერ სფეროში, იმიტომ რომ თქვა სად შეიძლება თუ რომ მიხვდები ნახატის დაგეგვას და სად ნელა რო აღმოაჩენ ხო და გზადაგზა სწავლობ. თავისი თვითონ ბუნებრივია ერთი თვალითაც მიხვდები, რომ ესე თქვა მოყვარული მხატვარი და რაღაც თქვა გარკვეული პრეზენცი არ აქვს. მაგრამ თავის პლუსებიც აქ ამ მოყვარულობის შენ თვითონ აღმოჩენებს თქვათ. ხელოვნება რა არის თქვენთვის, თქვათ, სადაც ისვენებთ თქვენი პროფესიისგან, ძირითადი პროფესიისგან, თუ პირიქით რა ძალას გაძლებთ და შემდეგ გავსებთ და უფრო მეტი ენერგიით შემდეგ აკეთებთ იმ საქმეს, რასაც პირობითად ხაზი არასოდეს არ ამა გასულ. ჩემ ძირითად საქმიანობაში ექიმობაში, ვიღე თქვათ, პლასტიკურ ქირურგიაში ყოველთვის მაქვს ეს ხელოვნების თქვათ სხვანაირი ხედვა, სხვანაირი მიდგომა და სხვანაირი აღქვა. ასევე თქვათ ჩემ უშუალოდ მუშაობის როსა მხატვრობის დროსაც კი ოსთხოში ის უნარჩვენები რაც მაქვს თქვათ ქირურგის ისიც გადავაქვს ესეც პირობითი სხვარი არანაირად არ აქვს გავლენა. ბატონ გოგო, თქვენ ასევე თქვენთვის ერთ-ერთი განტვირთვის ალბათ და ენერგიის აღების წყარო არის, მე ვადევნებ ხოლმე თქვენს Facebook-ს თვალყურს და ძალიან ხშირად ახერხებთ, მიუხედავად აი მცირე დროისა გიყვართ გასვლა, უფრო მეტად მთაში მოგზაურობა, ხო? აი ხშირად ყოფილა, რომ თქვათ, რაღაც რამდენიმე დღით წახვედით და აი რაღაცა არ გასვენებთ აი სურვილი და ერთი სული გაქვთ, რომ ჩამოხვიდეთ და მიხვიდეთ მოლბერტთან და გადაიტანოთ აი ეს თქვენი ემოცია. არა ბატონო, თქვათ, გასვლის დროს ნებისმიერ სიტუაციაში მქონია ესეთი, რომ თქვათ, უშუალოდ ოპერაციის დროსაც კი რაღაც ისეთი დამიჯერია, რომ ერთი სული მქონია, რომ საქმე მოსულიყავი და ის მუხტი და ის ნაპრწკალი არ ჩამქრალიყო და თქვათ, გადამეტანა ეს ემოცია თქვათ ტილოს ესეც შემთხვევაში. და რამ შეიძლება ეს ემოცია გამოიწვიოს? ოსხოში ოპერაცია ნამდვილად დამთავრებული და მე მისვა. ვერ თქვით, იცით, ეს წინასაც დაგეგმილი არის, შეიძლება ისე თუ უმნიშვნელოვად დეტალმა შეიძლება გამოიწვიოს. ვიღაცისთვის უმნიშვნელოვად დეტალმა, თუმცა თქვენთვის ნაპრწკალივით არის და ამას ვერ საკონტროლებ, ვერ გძნობ წინასწარ. დიახ. ბატონ გუგა, აი მაინც ვისარგებლობ შემთხვევით, კი არ საუბრობთ ახლა ჩვენ ამ თემაზე დამსაკითხზე დღეს, მაგრამ ზაფხულია, ჯერ მართალია ესეთი მსხუნვარე მზე არ არის, ივნისი მთავრდება და მაინც, მაგრამ ეს სხვადასხვა მეთოდები, ასე ვთქვათ, ლეღვის ნახარში თუ წვენი და ასე შემდეგ, ნუ ეს თემა თქვენთან მაინც აქტუალურია და მაინც კიდევ რომ გავაფრთხილოთ ჩვენი მაყურებელი, რომ ეს არ შეიძლება. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ გრილი ივნისი გვაქვს და ესე ნელ-ნელა შემოგვეპარა ზაფხული, მიუხედავად ამისა 4 ახალგაზრდა მოახერხა და ჩვენთან ზიდაწრობით სტაციონარში ვთქვათ მოთავსდა, თუმცა დაჭირდა ვთქვათ გადაუდებელი დახმარება თავის გადასხმებით, თავის შეხვებით და რაკითხათ ოფისში. კიდე ხმები და მოსახლეობა გავაფრთხილო, რომ ნენელა შეპარვით მიიღონ რუჯი და რაკითხათ. ეს მეთოდები ვთქვათ, რაიმე ახალი მეთოდი ხო არ არის შემოსული? არა, ჯერჯერობით საბედნიეროდ არ არის შემოსული. და თუ თქვა დავწრობისათვის მონახულება უნდათ გესტურან დავწრობისათვის. ბატონ გუგა, ხვალ ძალიან ბევრ დამთვალიერებელს გისურვებთ და ძალიან ბევრ პაციენტს ზაფხულისა, განსაკუთრებით ზაფხულისა და წლის განმავლობაშიც. ძალიან სასიამოვნო ყოველთვის და საინტერესო თქვენთან შეხვედრა, წარმოდგენთ ისევ. ძალიან დიდი მადლობა, სიამოვნებით. დიდი მადლობა.
შევახსენოთ ტელემაყურებელს, ხვალ 6 საათზე საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში გაიხსნება გუგა ქაშიბაძისა და თამას ქაშიბაძის ერთობლივი გამოფენა სახელწოდებით მე და мама ვმუშაობთ. ჩვენ სწორედ ბატონ გუგასთან ერთად საუბრობდით მისი შემოქმედების შესახებ.